გამომყევით არტ შოპინგზე. მოკლედ, ერთი არაბული მაგიდა მაქვს სახლში, რომელიც არის სარესტავრაციო და დიდი ხანია რაც მინდა რომ ჩემით გავაკეთო. მაგიდის განახლება მინდა დეკუპაჟით და მასალების შესარჩევად ვეწვია ჩემს საყვარელ მაღაზიას სკრაპს, რომელიც მდებარეობს თამარ მეფის გამზირზე 4 ნომერში. ახლა გაჩვენებთ მაღაზიაში შესასვლელს, კარებზე დააზარებთ, კარების გახსნის შემდეგ აუყვებით კიბეებს და ხელმარჯვნივ დაგხვდებათ ბორდოსფერი კარი. ეს მაღაზია არის ხელოვანებისთვის ნამდვილი საოცრება, რადგან აქ დაგხვდებათ უამრავი საინტერესო და ხარისხიანი მასალა, რომელიც ახალ იდეებსაც კი გაგიღვიძებთ. საერთოდ ყველაფრის ყიდვა მინდა ხოლმე და არ ვიცი რომელი ავარჩიო, თუმცა მომსახურე პერსონალი არის უსაყვარლესი და გულისხმიერი, არ დაგზარდებიან და აგარჩევინებენ ყველაფერს. ცალკე აღნიშვნის ღირსია თვითონ მაღაზიის ინტერიერი, რომელიც ძალიან მესაყვარლება და მომწონს. მე დღეს აქ კონკრეტულად დეკუპაჟის შესარჩევად მოვედი. საბოლოოდ არჩევანი გავაკეთე ქართულ და აღმოსავლურ ორნამენტებზე. ალბათ უკვე ხვდებით, რომ მაგიდის დეკორი ძირითადად აღმოსავლურ სტილში იქნება გადაწყვეტილი, თუმცა თემას საიდუმლოდ დავტოვებ. თუ გაინტერესებთ ხელოვნების თემები, არ დაგავიწყდეთ ჩემი გვერდის გამოწერა.